ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტის პარკლებში ირაკლი ღარიბაშვილი სენატორ ჯონ მაკეინ შეხვდა. შეხვედრაზე მხარეებმა საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატების ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავებასა და საომარი თანამშრომლობის საკითხებზე ისაუბრეს. სენატორმა მაკეინმა საქართველოს ხელისუფლების აისაფის მისიაში მონაწილეობისათვის მადლობა გადაუხადა და 2014 წელს საქართველოსათვის მაპის მინიჭების საკითხში სრული მხარდაჭერა გამოუცხადა. სენატორი საქართველოს ოკუპირებული რეგიონების გასწვრივ გამყოფი ბარიერების აგებას გმობს. შეხვედრაზე საუბარი შეეხო სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებს ასევე ევროკავშირთან ასოცირებისა და თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულების ხელმოწერის პერსპექტივებს.